პარლამენტის მიერ მიღებულ კანონპროექტზე ვეტოს დადების შესახებ დღის 12 საათზე პრეზიდენტის საგანგებო ბრიფინგზე გახდა ცნობილი და უფრო დეტალურად გიორგი მარგველაშვილის განმარტებას და მისი შეთავაზებით გამოწვეულ რეაქციებს ახლა თეონა ცხომელიძე გაგვაცნობს. Георги პირველში უნდა ითქვას, რომ მოსმენის შესახებ კანონთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა უკვე მეორედ გამოიყენა ვეტოს უფლება. დღეს გიორგი მარგველაშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ არგუმენტებზე, რომელიც ამოძრავებდა, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღო. ის ამბობს, რომ ერთის მხრივ უსაფრთხოება, ხოლო მეორეს მხრივ ადამიანის უფლებები თანაბრად უნდა იყოს დაცული და მის მიერ შემუშავებული შენიშვნებით ეს კანონმდებლობა სწორედ ასე მოწესრიგდება. ჩვენ ვერ მივიღეთ სწორი ბალანსი დაცულობასა და ადამიანის უფლებებს შორის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ კანონებს ვადებთ ვეტოს და პარლამენტს ვთავაზობთ ახალ ვარიანტს, რომელშიც ფუნქციური გადანაწილება იქნება დაცული. ეს ნიშნავს იმას, რომ მიყურადებას განახორციელებენ უფლებამოსილი ორგანოები ნებართვას და ფაქტიურად იმასაც ჰქვია გახსნა მიყურადების გასაღების გადატრიალებას, რომ კონკრეტული მიყურადება განხორციელდეს განახორციელებს შესაბამისად სასამართლო, ხოლო ზედამხედველობა სამ პროცესზე განახორციელებს პერსონალურ დაცვათა ინსპექტორს. საქართველოს პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებას საკმაოდ წვავე კრიტიკა მოუვა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ძალნოვანი უწყების წარმომადგენლები ამბობენ, რომ პრეზიდენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით სერიოზული პრობლემები შეიქმნება და ასევე მათ მიაჩნიათ, რომ გიორგი მარგველაშვილს პიარ მიზნები ამოძრავებდა. პარლამენტი არის ბოლოდინის რეჟიმში, ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტის გადაწყვეტილება იყო მოუმზადებელი, შესაბამისად უპასუხისმგებლო, მაგრამ როდესაც ალტერნატივას თავაზობ, თანაც არავინ არ იცის ამ ალტერნატივის შინაარსი, ანუ სამართლებრივი დოკუმენტი არ არსებობს, ეს მართლაც შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტო შემთხვევაა. მე შეგახსენებთ, რომ გიორგი მარგველაშვილის მიერ გადაგზავნილ შენიშვნებს საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები სწორედ ამ წუთებში სწავლობენ და უკვე ხვალ გახდება ცნობილი, დაძლევენ ისინი ვეტოს თუ მიიღებენ კანონპროექტს სწორედ იმ რედაქციით, რომელსაც მათ საქართველოს პრეზიდენტის თავაზობს.